გაიზარდა აქ ხალხურში კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დღეს არის 6 ივნისი, კლინიკაში მოყვანილი გვყავს მეტი სისხლი, რომელიც მივიღეთ ქვემო ფორნიჭალიდან და მძიმე მდგომარეობაში იპოვა ქალბატონმა. შემოწმებისას აღმოაჩნდა მას კიბის ნაკმენით გამოწვეული საკმაოდ მძიმე დაავადება პიროპლაზმოზი, მთლიანად გაყოთლებული არის ძაღლი, აი მუცელზე ეტყობა. ლორწოვანი გარსის ნახეთ როგორი ფერის აქვს. ეხოსკოპიაზეც დადასტურდა ეს და ასევე ანალიზებშიც. ჰემოგლობინი ქონდა ძალიან დაბალი 18 და სასწრაფოდ გახდა საჭირო სისხლის გადასხმა, რომელიც აი ხა ამ წუთებში უტარდება, ანუ გაუმართლა რომ აღმოგვაჩნდა თავში სახლიდან წამოყვანილი ძაღლი, ვარკეთილელიც უკვე, რომელსაც უნდა ჩაგვეტარებინა ოპერაცია, აღარ დაჭირდა და ის უკვე გამოდგა დონორად. ნახოთ, ყველაფერს ვცდილობთ რომ გადავარჩინოთ მძიმე მდგომარეობის მიუხედავად და იმედია რომ ყველაფერი კარგად დასრულდება.